თელავში სტუდენტებისთვის სოციალური მეწარმეობის ვორკშოპები დაიწყო, რომელზე დასწრებაც ნებისმიერ სტუდენტს სრულიად უფასოდ შეუძლია. სტუდენტები სამი დღის განმავლობაში ინტენსიურად იმუშავებენ სხვადასხვა მიმართულებით. გაეცნობიან სოციალური მეწარმეობის არსს, დაესწრებიან ვორკშოპებს იდეის გენერირებაზე, ბიზნეს მოდელირებაზე და ბიზნეს გეგმის შედგენაზე. ვორკშოპებს გააუძღვებიან სპეციალურად ამ პროგრამის ფარგლებში გადამზადებული ტრენერები. აქტივობა სოციალურ იმპაქტ ავარდის ფარგლებში იმართება. Impact-up Tbilisi არის ორიენტირებული სოციალური მეწარმეობის განვითარებაზე ქვეყანაში. შესაბამისად, პირველ პროგრამად შევარჩიეთ საერთაშორისო პროგრამა Social Impact Award-ი, რომელიც სტუდენტებს ააქტიურებს სოციალური მეწარმეობის დარგში. Social Impact Award-ი ხორციელდება ევროპის მასშტაბით 18 ქვეყანაში და წელს საქართველოს შეუერთდა. პირველ წელს, ანუ ახლა, ვორკშოპებს ვატარებთ Tbilisi-სა და Telavshi, ხოლო შემდეგ წელს უკვე საქართველოს ყველა დიდ ქალაქში გავალთ. რაც შეიძლება მეტი სტუდენტი ჩავრთოთ სოციალურ მეწარმეობაში, რომ მათ შექმნან საკუთარი მომავალი და იმედი გვაქვს, რომ ამ პროექტის ფარგლებში ბევრი საინტერესო პროექტის განხორციელებას შევძლებთ. ეს ჩემთვის საინტერესოა, რადგან ვაპირებ რეგიონში ადაპტაციას და ვფიქრობ, რომ გამომადგება ეს პროექტი. თვითონ პროექტის მიმდინარეობისას გვასწავლია მუშაობას პროექტის დაწერაზე, რაც როგორც ვიცი, თითქმის ყველგან ამას მოითხოვენ და ჩვენ უკვე ანუ გვეცოდინება ამის შესახებ ინფორმაცია და ადვილად ადაპტირდებით ჩვენს რეგიონში.